მიენებს ცხოვრების ახალ შანსს მისცემდა. Ერთ-ერთი პროექტი, რომელიც მართლაც გაჩერდა, ეს სოციალური სახლების მშენებლობა. Იდეა რა იყო? გაქვთ რომ ორი სახლი ავაშენეთ ბათუმში და რეალურად გათვლილი იყო აჭარა, ვიცით რომ მეწყერსაჩი ზონაა, მართლაც ბევრი გაჭირებული ადამიანია და გვინდოდა ამ მოსახლეობის მთელი პროექტი რა იყო? ხალხი რომ ჩამოიყვანო. რაღაც უნდა დაასახლო. Უბრალოდ ჩამოიყვანო რა სოფლიდან და მეცხრე სართულზე გამოკეტო, შეუძლებელი. Ამიტომ ეს პროექტი იყო ინდუსტრიული ზონა, ეს მთელი განვითარება ხალხში ჩამოყვანასთან ერთად უნდა განხორციელებული. Ჩვენი გათვლით მარტო მაღალმთიანი აჭარიდან 50,000 მოსახლე უნდა ჩამოგვეყვანა. ამიტომ თა ვეღარიტებს. მარტო მაგალითს გეტყვით ხულოს რაიონი, დღეს მოსახლეობა არის 35-36,000. რეალურად ყველა გათვლით 15,000-ზე მეტი არ უნდა ცხოვრობდეს. ხო, მაგრამ სამაგერი 15,000 დიდულად უნდა ცხოვრობდეს. ხო, შეიძლება მისასწორებს. ხო, შეიძლება ქედაშკო გავაკეთეთ ხილის და ხილარ კინტო რო კადრო გაგიშთა. ეს ყველაფერი არის, კი, ვიწროა, კი, პატარა მიწა.